ერთა აწლედიდან ლასკალას თეატრამდე 23 წლის ქართველი საოპერო მომღერალი ნინო მაჩაიძე კიდევ ერთი საერთაშორისო კონკურსის პირველი ადგილის მფლობელია. Ლასკალას საოპერო თეატრის აკადემიის სოლისტი ამჯერად სტამბოლში მეოცე საუკუნის უდიდესი სოპრანოს ლეილა გენჯერის სახელობის კონკურსში იმარჯვებს. 35 მონაწილეს შორის ნინო მაჩაიძე საუკეთესო აღმოჩნდა. ამ გამარჯვებას წინ უძღოდა არაერთი წარმატება და უცხოელი კრიტიკოსების აღიარება. გზა ნიჭიერთა აწლედიდან ლასკალას თეატრამდე. ამ გზას დღეს ნინო მაჩაიძის პირველი პედაგოგი იხსენებს. ნინო მოვიდა 8 წლის ჩემთან ექსპერიმენტულ სკოლაში. Ну, 10 წელი ჩემთან სწავლობდა. გავიარეთ ეტაპობრივად, ძალიან პატარა ნაწარმოებებით. ფაქტობრივად მე როგორც პედაგოგი, აი ნინოსთან ერთად ჩამოვყალიბდი. ჩემი პირველი მოსწავლე არის ნინო. მე-11 კლასში უკვე ძალიან სერიოზული პროგრამა ავიღეთ. გავაკეთეთ სოლო კონცერტი, რომელსაც დღემდე იხსენებენ. ეხლა უდიდესი სიხარული მომანიჭა მე და ძალიან ბევრს ყველას ალბათ გახდა პირველი პრემიის ლაურეატი გენჯერის კონკურსის თურქეთში. კონკურსი პირველად 1994 წელს მოეწყო. მასში მონაწილეობენ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ახალგაზრდა მომღერლები. წლევანდელ ფესტივალზე ნინო მაჩაიძის შემდეგ ადგილები იტალიელმა, გერმანელმა და თურქმა მომღერლებმა გაინაწილეს. მომდევნო კონკურსი 2008 წელს გაიმართება. განვაგრძობთ გამოშვებას 14 სექტემბერს საქართველოს